შენ, აი შენ ადამიანო. იცოდე, ღმერთმა უკვე მოგცა ძალა დღევანდელი დღისთვის. გესმის? დღევანდელი დღისთვის. აი აქ ხარ დღეს, გაიღვიძე, ახალი დღე გაგითენდა. ეს დღე უკვე შენი საჩუქარია ღმერთისგან შენთვის. არაა საჭირო რომ ინერვიულო მომავალზე, რომ რას იზამ ხვალ დილით, გაიღვიძებ ადგები, რას გააკეთებ, რას იგრძნობ. უბრალოდ ეს დღე იცხოვრე და ბოლომდე ჩადე, დაიხარჯე, ყველაფერი გააკეთე მაქსიმალური, რასაც მოასწრებ. გადალახე იმდენი დაბრკოლება და წინაღობა, რამდენსაც შეძლებ. იმდენი ნაბიჯი გაიარე, რამდენიც ძალაც გეყოფა დღევანდელი დღისთვის. იმიტომ რომ ერთი დღისთვის ღმერთმა უკვე მოგცა შენ საკმარისი ძალა, იმიტომ რომ გაჩუქა ერთი ლამაზი დღე, რომელიც შენ უკვე გეკუთვნის. და აი ეხლა რო უყურებ ამ ვიდეოს, თუნდაც ეს დღე, ეს წამი ეხლა შენთვის არის. როგორც გამოთქმა არის, არ იფიქრო ხვალინდელ დღეზე და ხვალინდელი დღე იფიქრებს თავის თავზე. ხვალ ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს უკეთესობისკენ. შავი ღრუბლებიც გადავა, კარგი ამინდიც გამოვა. მთავარია აი ეს დღე იცხოვრო, მაგრამ იცხოვრო რწმენით. იმიტომ რომ ღმერთი შენთანაა. ღმერთმა გაჩუქა ერთი ლამაზი დღე, კიდევ სიცოცხლის და თუ ღმერთი შენთანაა, ვინ არის შენს წინააღმდეგ? აი ხედავ, რა მარტივია. დაფიქრდი, გაიაზრე, დატკბი ყოველი წამით, ჩემო საყვარელო და ძვირფასო ადამიანო, დაფიქრდი.